ჩვენ არა ვართ წინააღმდეგი, მაგრამ აუცილებლად უნდა იყოს შესრულებული ის პირობები, რომელიც ჩვენ შეთანხმების შემთხვევაში ჩაიდება. სხვანაირად არ შეიძლება. ეხლა მე თუ უნდა შევასრულო ის და მისზე მას აგარში გაუწიო და მისზე იმის უფლება, რომ მისმა ტრანსპორტმა გაიაროს, კეთილი უნდა იბნებოს და ვალდებულია ისიც, რომ მანაც შეასრულოს ის, რომ სულთა მანქანა გაატაროს ინფორს მაჟორის შემთხვევაში, როდესაც დაუშვა რამე პრობლემა ექნება. ჩემი დამოკიდებულება ესეთია და მე ბევრჯერაც აღვნიშნავ და კიდევაც ვაფიქსირებ ჩემ დამოკიდებულებას. არ აგვაქვს ჩვენ პირად ინტერესი იმისა და არც მაქვს უფლება, რომ მე დაუშვათ რამე წინააღმდეგობა და უხეშად ჩავერიო, მაგრამ ვალდებულებები რაც იქნება ჩვენ შორის შეთანხმებაში, ის აუცილებლად ჩემი მხრიდანაც უნდა შესრულდეს და იმ კომპანიის მხრიდანაც უნდა შესრულდეს. სხვანაირად ეს არ მოგვარდება.